მშვიდობა ქართველებო, ჩვენ ვაგრძელებთ ვიდეოთა ციკლს კითხვებზე პასუხები. ეს არის მერვე ნაწილი და არ ვიცი კიდე რამდენი ნაწილი გამოვა, ხო ამ ჩაწერის შემდეგ როგორც როცა დაიყოფა, მე თავად ნახავთ. მოკლედ, ჩვენ ხა დავიწყებთ ისე, მცირე რაღაც კითხვებზე გავცემთ პასუხს, რომელსაც შესაძლებელი იქნება და შემდეგ გადავალოთ რომ მასშტაბურ თემაზე, ვინაიდან იქიდან, იმ ლექციიდან, რასაც მე მოგახსენებთ, ხა ცოტა ხანში თქვენი კითხვები დაკმაყოფილდება ბევრად, ვიდრე მე კონკრეტულ კითხვაზე პასუხის გაცემა. გესმით? იმიტომ რომ კითხვებს არაფერი არ გამოიწვევს, გამორიცხულია, იმიტომ რომ რამდენი ადამიანი არსებობს, იმდენი ინდივიდუალური კითხვა ებადება თითო ინდივიდს, სადღაც მინიმუმ 100-დან 1000 და კიდევ უფრო მეტამდე. ზოგი შეიძლება სულიერულიც იყოს, ზოგიც ჭკვიანურიც, მაგრამ ეს იქნება ულევი. ამიტომ მე რაღაცას ვამბობ, იქ ბევრი კითხვის პასუხი არის. ამიტომ ცოტა თავადაც უნდა იფიქროთ, რომ დაემთხვეს იმის პასუხებს, რასაც თქვენ კითხულობთ. მოკლედ, არის ასეთი ქალბატონი მეგობარი სოფიო კერკიტაძე, რომელმაც რომ აქ ძალიან ბევრი კითხვა იყო, გამიგეთ, ამიტომ მე თვითონ დავყავი, ანუ გადამომათმუნდა ყველაფერი. პირველი კითხვა: თუ ადამიანი გარდაიცვლება და სად მიდის, თუ უბრალოდ ყდება? ეს პირველ კითხვად გამოყავ, იმიტომ რომ როგორც გითხარით, მიჯრით იყო ყველაფერი ერთად. ესე იგი, ადამიანი გარდაიცვლება, თუ ვამბობ სიტყვას გარდაიცვლება, ესე იგი თვითონ სიტყვა გვეუბნება ჩვენ კითხვის შინაარს. გესმით? ეს არ არის ჩემი პირველი ახსნა განმარტება ამისა, ეს ბევრჯერ ვთქვი, რომ გარდაიცვლება, ესე იგი არის ერთი ფორმა რაღაცა და თუ მას სახე შეუცვალეთ და სხვა ფორმაში წარმოადგენთ, სხვა ვიზუალიზაცია მივეცეთ, ესე მაგას ვქვია გარდასახვა. გასმით? გარდასახვა არის იგივე გარდაცვალება, ოღონდ უკვე სულიერების რანგშია ეს შემოკარგება ნათქვამი. ანუ როცა ადამიანი მოკვდება, სხეული მისი ეს ჭურჭე ჩავა მიწაში, იქცევა ლეშად და სანამ ეს პროცესია მოხდება, მანამდე სული უკვე ამოსულია ადამიანიდან და გარდაიცვლება სხვაში, სხვა ადამიანში. ეს არის პრინციპი სიცოცხლისა. ანუ უწყვეტი ჯაჭვია. ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ აი მე ოღონ დღეს ვიცხოვრო კარგად და მაგის დედაცვალი რაც იქნება, ზოგი ისეთი არის, უბედური კი არა, უღმერთო რომ იტყვის, რომ აი ოღონ ეხა დღეს მე დავკმაყოფილდე, კარგად ვიყო და მე დახვა თუ გინდა მე ქვასუთო ვიაურო იტყვის, ხო? მაგათებზე არ არის საუბარი. და ეს არის გადაბმული ჯაჭვი. გამიგებიდო, შენი სიცოცხლე, შენი ცხოვრების წესი, მანერა, ნეჩვეულება, სტილი ცხოვრებისა, ხო? ყველაფერი გადადის მერე მეორე იმ ჭურჭელში, რომელსაც ჩავა ეს სული. და სული განის ყოველთვის ტრანსფორმაცია. სანამ მე სული არ მივა თავის დონებზე, ანუ არ რომელიღაც ხეულში ის არ განღმერთდება, მანამდე ის სული ყოველთვის იქნება გარდაცვალებადი და იტრიალებს აქ. ოღონდ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რა ქვია, თუ მაგალითად ახლა ჩემი სული მე თუ გარდავიცვალე, მოკვდა ჩემი სხეული, ასე თქვა, რომ ჩემი სული არ გადა მაინც და მაინც ჩემს შვილიშვილში ან შვილთაშვილში. არა. ამას ჩვენ არ ვარჩევთ. ამას ჩვენ არ ვარჩევთ. ამას ის არჩევს, რასაც ქვია ღმერთი. და თუ ღმერთი რას ქვია, ამას ახლა დღესვე შევესწრები, რომ მოვახერხო და ჩავატიო აი ამ ლექციაში. თუ ჩავეტიე, დაგვიჯერეთ საწერაზე ვარ. მაგრამ არის კიდევ ერთი რამ, როდესაც აი იტყვიან ალიკვალი მამა არის, დედა არის, ბიძა არის, ან რაღაც ხო რა თქმა უნდა, ხო? ზნეჩვეულები და ყველაფერი რო გავს. ეს არის გენეტიკური ხაზი. ეს არის ფიზიკური გენეტიკური ხაზი, რომელიც გადადის სისხლით. გესმით? ეს უცხო რამეა. მაგრამ ისინი ერთმანეთს ავსებენ მაინც. სული სულ უცხო რამეა. სული არის თავისუფლება. ის თავისუფლების სუბსტანცია. გესმით? ეს არ არის სადღაც ნაყიდი. გამიგეთ? ეს არის ნაჩუქარი, მაგრამ დროებით. მოდი ასე ვთქვა, ნასესხები არის ღმერთისაგან. ჩაგვასესხა ჩვენ, აი უხეშად რო ვთქვა, მაპატიე. ჩაგვასესხა ჩვენ ღმერთმა
იმისათვის, რომ შენ შენს რატო იძლევიან ხო ბანკიდან შობელძაღლი? შენს რატო იძლევი? იმიტომ რომ შენ რაღაცა ბიზნესი გააკეთე, რაღაცას მიაღწიო, ხო? გინდა რომ დაქოკო ბიზნესზე, გაახდე რაღაცა წარმატებული, ხო? ღმერთს რა უნდა? ღმერთი გაძლევს ამ სულს. აი, იოტის ოდენადაც მოლეკულა, ხო? მაგრამ გაძლევს იმისათვის, რომ შენ გაახდე ის, რაც იყავი თავიდან. და რაც დაკარგე დღეს. ადამიანმა დღეს სახე დაკარგა. ღმერთი სახე დაკარგა. ადამიანი დღეს ადამიანი არ არის. ეს არის ანტიადამიანი. ამიტომ ის ქსესხულობს იმიტომ, რომ შენ თავად მიაღწიო იმ მიზანს, თუ გინდა რა თქმა უნდა ის შენ, რომ გახდე შენ ღმერთი, თუ გინდა რომ აი დღეს ვიტყვი რომ მოწმუნე კაცია, ეკლესიური ადამიანია და მოკლე და ასე შემდეგ, მოინაცა ჯვარი ამ ხალხა უკედია 50 ადამიანი ჯვარცმა და ნუ რას მელაპარაკები და გამიგე ეს არც არაფერში არ იძლება. აბსოლუტურად. არც ერთი მათგანი არ დაუბარებია ქრისტეს. არც ერთი. და არც ის ლოცვა დაუწერია, რომელსაც მამოჩვენო გვასწავლია. ვინ მეტყვის ახლა რომ ქრისტემ დაგვიბარა რომ ასე თქვით? ჯერი ის ხო ისა რა ქვია, ჩემი ხორცი ჭამე და ჩემი სისხლი შვიდ და მე ჩემამდე მოხვალ და მიხვდებითო ვინც ავა რაღაცა ის სისხლი რომ სადავ ჩაგვიტენეს თავში. ეს ხო კაი დავიჯერეთ, მაგრამ რა გამოვიდა მე ამისგან? მივიდა კაცობრივი აღმერთამდე პირიქით. ყველაფერს ანტი ქრისტიანულს აკეთებს და გააკეთებს კიდევაც და აგერ არის ფაქტი. სოფლიო შეშილია უკანასკნელამდე და უკვე რა ყველგან, ყველგან ეს არის. ეს არის უკვე აი როგორ გიქვიან აუცილებლობას არის, რომ იყო გენდერის მომხრე და ქალი, კაცი, კაცი, კაცი და ანუ ერთი ამბავი. ეხლა დღეს რო განიხილავენ პარლამენტში, განხილვა კი არა, რომ დამტკიცება უნდა, რომ ქალი და კაცი ეს არის უკაცო ტრადიციები, ეს უნდა დავამტკიცოთ და თქვენ წარმოიდგინეთ ეხლა ერთი 25, ახლა 30 წლის უკანდელი. აი ჩემი თავობა, სიტყვაზე მიძინებული ყოფილიყო, ხო? ხა არ ვამბობ თლად იქით-იქით გავსო იზინი, ხმალი დაგვესეულდა, თავს რომბები დაგვაყრებინებდა, გამიგეთ? დაუშვათ მიძინებული ყოფილიყავი და ეხა დღეს გაგვეღვიძა. დაგვესმის ტელევიზორში რა. რომ პარლამენტში უნდა დაამტკიცო, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ქალი და მამაკაცის ურთიერთობა ყოფილა თურმე ნორმა და ეს უნდა ამა ეს უნდა ოფიციალურად უნდა გავხადოთ. კი, მაგრამ სხვანაირად აღარ უნდა იყოსო, ხო ვიფიქრებ, კაცო, რა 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 ვინ ხართ, საიდან მოხვედით? რა რებს ბოდავ? გესმით? ხედავთ რამდენად დაეცა კაცობრიობა? არა მარტო ქართულობაზე, კაცო. გესმით, მაგრამ ეხა ეს რომ მისაღები გახდა დღეს და გასაფორმებელი იქნა ოფიციალურად, თქვენ წარმოიდგინეთ? კაცო, ღმერთს რომ დომოდა იქვე ორ ადამს გააჩენდა ერთად, ან ორ ევას. ბავშვი კიდე სადღა სხვა პლანიდან წამოიყვანდა და უშვილებდა ამას. ესე რო ყოფილიყო საჭირო? მერე ამათი სა რა ქვია, გასაპრავე ღმერთს ყველა უყვარსო კაცო, ღმერთი შვილი ხოართო ჩვენ კიდევ აი ეს პიდარასები და ისინი რო ამბობ. ეს არის ყველაფერი ეშმაკური, აი ეს ერისტლიკინი. ნენაზვალი რო არ აქვს რო იყვიან და ეხლა ეს მამაძაღლები კიდე 15 პარტია და 16 რამდენიც არიან, შობელძაღლები რო არიან ეს ნაცები და მათი მოდგმა აღარ შედიან და ხელს არ აწერენ ამას, თქვენ წარმოვიდგინეთ? და აშკარად ხო არ ეხლა ვინ ვინ არის, თუ ეს რამდენი ხანია ვამხილი ეგენი, თავი დოკუმენტაციები და ყველაფერი. არა, რადგინდა. კარგით, ეხლა გადავხვიეთ სადღაც, მაგრამ მოუყევი ამ საუბარს, იმიტომ რომ მე იმდენი მაქვს დაგროვილი, რომ ვეღარ ვაჩერებ მე ამას. ამიტომ გარდაცვალება აქვს ეიდა ხა, ძალიან მასში გადავიდი. მეორე. ედემის ბაღში ბრუნდება განხლებული ადამიანიო, აი ეს არის კითხვა, აი გავჩერდვინა, ეს ცალკე კითხვა იყო. ჯერ ერთი უნდა ვიცოდე რას ნიშნავს ეს ედემის ბაღი. არ არის ჩემო მეგობრებო, ის ედემის ბაღი ისეთნაირად რაც იქ ჩვენ მოგვითხრეს, დაგვიწერეს, ჩაგვიზომბირეს ტვინში და ნახატები და ფილმებში რო ხედავთ. არ არის ჩემო კარგებო ესას. ეს არის ყველაფერი ალეგორია. ეს რამდენჯერ აღვსენე და ნუ ეს პრიმიტიულიც არის, ალეგორია, ჩაწერეთ და დაგუგლეთ და გაიგებ რაც არის, ხო? ეს არის ყველაფერი გადატანითი მნიშვნელობით დათქვა. სინამდვილეში რა არის ედემი? ამას ჩვენ გადავწევ ამ კითხვას მე სინამდვილეში რაც არის მე.
მომავალი ლექციებისთვის და შევეცდე, მაგრამ ამას სჭირდება ცოტა ეტაპები, რომ იქამდე მივიდეთ და ესო გაგიხსნათ ეს ინფორმაცია მეთქვენ. ესე იგი, რას ნიშნავს, მესამე კითხვა, რას ნიშნავს მამის გვერდით ტახტზე დაჯდა? იქ ზიან და იქიდან გვიყურებენ? ეს ცოტა როგორც და პრიმიტიული კითხვა არის, მაგრამ მოდით მე ამას დავაკოპირებ და გადავიტან კიდე იმ მომავალი ლექციისთვის, ვინაიდან ეს მარჯვნივ ყოფნა თუ რას ნიშნავს, ეს განმარტება მომავალ ლექციაში უნდა ჩავდო, ვინაიდან ესეც არის, რა თქმა უნდა, გადატანე ნიშნავს, არავინ არ ჯდება ხალხო, იქ არ არის ეს ღმერთი და სავარძელი და წვერებიანი და თეთრწვერებიანი და ნუ მოკლედ ესე არ არის, შემოკარგებო ას, ეს არის, როგორ ვითხრათ, ეს გაგვის ღაპრეს, მაგრამ რაღაც ფანტაზიის უნარამდე მიგიყვანეს, რომ რაღაც წარმოსახო, უნდა გქონოს და რა არის რაღაც აღმერთი, ხო? გამიგეთ, მაგრამ შევესწები მე ხა და ფასი კიდე რო ახსნა. ამ ხოლო მარჯვნივ რას ნიშნავს მარჯვნივ ყოფნა? მე არ ვამბობ ტახტზე და გვერდზე და იმ ჯორყოზე ზომას, არა. არავით არის ისედაც არ ფიქრობ. უბრალოდ მარჯვნივ ყოფნა რას ნიშნავს მეცაგან? ამას გადავიტან და იქ გიპასუხებთ ამაზე, იმიტომ რომ უფრო მაღალი კლასის საგეფია. ესე იგი, მეოთხე, რა არის მიზეზი ადამიანის შექმნის? თუ ის კვდება და სული წაეთმევა. ჯოჯოხეთს ცეცხლი აღაიწვის, თუ სული ღმერთს უბრუნდება და სხეული მიწა იყო და მიწად იქცა? გამომძურ ჯოჯოხეთი არ არსებობს. ესე იგი, პირველ რიგში ესეც რამდენი კითხვა არის აქ, მოკლედ ახო ხედავ, კორიანდელი არის კითხვების. ეს ის სულ მიჯრით იყო, ახლა მე დავყავი თუ არა. რა არის მიზეზი ადამიანის შექმნისა? ძალიან საინტერესო კითხვა არის, სხვათა შორის, მოკლედ, ჩემო მეგობრებო. მოდი ასე ვთქვა, ახლა ლაივში რო ვთქვი რაღაც კითხვებს ამსვეს ადამიანი. ჩვენი არსობის პრინციპი რა არის? აი ადამიანების. მე რატო ვსვამ ახლა ამ კითხვას და რატო ვუნდარებ ადამიანებს? იმიტომ რომ ადამიანი ხომ არის ღმერთის ხატი, რაღაც ნაპეწყალი პატარა სული ხო არის. გამიგე მოლეკულასავით რო ტრიალებს, რომელიც ენერგეტიკა უზარმაზარ, რომ ეს ენერგეტიკა ჩვენ ჩამქრალიო, ჩავაგდო ჩვენ თავად. ჩვენ თავად და მე სხვამაც იმოქმედა რა გარეძალება, რა თქმა უნდა, და ჩვენს მიუშვით ასე. აი ადამიანი დაუჯახდება და რატო აჩენენ შულს? რატომ? იმიტომ რომ მოდი ასე ვთქვათ, ადამიანი ხო იწვის კაცო, იმიტომ გაჩდება შვილი, აბა რა იქნება? ხო, გაჩდება, ურთიერთწოლი და ამდენი ხანი და ისა გაჩდება შვილი რა იქნება, ხო? ნუ ეს თითქოს იზოლებიტი ფორმას ავით გამოდის, ხო? მაგრამ არის ხომ ნებელობა. ნებელობა რა სიჩანს, იმიტომ რომ ურთიერთ სიყვარულისაც აქვს, ხო? ეს ოჯახი რა თქმა უნდა შინაგანად მოითხოვს მის სიცოცხლის გაგრძელებას. ის მოითხოვს თავის სიყვარულის ნაყოფს. გამიგეთ? და ეს ბავშვი არის თავად სიყვარული. აი ამათი ვიღაცა ცოლი და ქმარის, ვიღაცა კაცის და ქალის სიყვარულის იერსახე არის შვილი. მაგრამ აზრი და შინაარსი ხო ქონდა ამას? რო გააჩინეს. რატომ? იმიტომ სიცოცხლე წურია, სიყვარული წურია, მეორე რიცით ვერ ყოფილდებიან. მეორე უჩდება. მესამე და ასე შემდეგ. მეთ მაგნაც ასე ყო საქართველოსში მალე. ხო? გესმით? აი ესეა ღმერთის, გესმით? ხა ღმერთი მარტო რო იყოს, ხო? მაშინ რაზე იქნებოდა ღმერთი მარტო თავზე წაში სადღაც და ჩვენ არც კი ვიქნებოდით, ხო? ღმერთს ჭირდება აი უხეშად მაპადიეთ თავისი მეობის სახესხმაობა. გამიგე? თავისი სულის სხვადასხვა ხეულში სახეცვლილება, გარდაცვალება. რაღაცნაირად ვთქვა, ეს არის თითქოს თამაში. ჭყალებში კიდევ გესმით? თამაშია ხა, სული და ქმარი კიდე, ამი თამაშობენ რა თქმა შულს რო გააჩებენ, ეს თამაშია, ცხოვრებისეული თამაშია, გესმით? იმიტომ ამას ესე პარალელებიან. ყველა მშობელს ხო არ გამოუვა ისეთი შვილი, როგორც მას უნდა. ну გამორიცხულია. ხო, რა ზიდიაში ქონდა, ეხლა კალი ფიქრობს, ხო, ნეტა ასეთი შვილი მეყოლებოდეს, ქმარი ფიქრობს ასეთი შვილი მეყოლებოდეს, მაგრამ ყოველთვის ყარ გამოდის ესეთნაირი. გამიგე? აი ეს პრინციპია ზემოდან კიდე ქვემოთ, ჩვენს მიმართ. აი ამიტომ გააჩინა ღმერთმა ეს ადამიანი.
მე შემდეგი კითხვა ეს არის იმ ქალბატონი ირან და ფუტკარაიასი ბატონო დავით ეს ნათემხლელები რომ არიან მართლა ხედავენ ადამიანის წარსულს და მომავალს როგორ რა ფენომენია ეს კარგება ქალბატონო ირან და ამ კითხვაზე სანახევროდ გამზადებული მაქვს მე კარგახანია ფაილში მიდევს თითქმის 3 წელიწადი ამაზე ვცდილობ და ვერასდროს ვერ მომახეთ ბრო როდის და რანაირად ჩავსვა ეს ვიდეო ლექცია აი ამიტომ თქვენ როგორც ქალბატონ სოფოს ხო ხო კეპკიტაძეს ისეთ როგორც ორი კითხვა რომ ვიღაც გადავიტანე მომავალ ლექციებში და თქვენს ამ კითხვასაც გადავიტან მომავალ ნაწილში და იქ კი პასუხობთ ვინაიდან ამასაც შეიძლება რაღაც ეტაპი რომ მივიდეთ იქამდე სინამდვილეში წინასარგებლო სინამდვილეში არსებობს ნათელ ხილვარ არსებობს წინასწარმეტყველებაც ყველაფერი მაგრამ თქვენციც ალბათ რომ არსებობს ბევრი ყალბი მატყუარა კიდევა წინასწარმეტყველი პირველად ნათამხილულის და ასე შემდეგ ხო მაგრამ მე ფენომენს აგიხსნით უბრალოდ აი როგორც კითხვა დამისვით ამ ფენომენს თუ საიდან მოაქვს ამათეს ხო საინტერესოა დღეს ვცხოვრობ აგებ ვცხოვრობ ჩვენ დღეს აი დღეს არის 20 ივნისი 2024 წლის და ადამიანმა რო ადგეს და მითხრას 2027-ში, 30-ში და 32-ში სიტყვაზე რა მოხდება. ხო? ეს დღეს კი არა, მაგრამ რამდენ წინასწარ რომ მას დღეს ახთან თითქმის ყველაფერი, ხო? ამ ფენომენსაც აღვსით, უნდა გადავიტან და შეიძლება ამ ეს ყველა ეს გადატანილი ერთ იმაში მოვაქციო და იქ იპასუხოთ ყველას ერთად. შემდეგი კითხვა ეს არ ვიცი ვისია, რაღაც დამეკარგა ვინაობა, სად არის ბოლო-ბოლო ეს 64 და ჯოჯოხეთი? ჩემოკარგებო, ესეც არის აზროვნების იმიტაცია. იგივე ალეგორიულად ნათქვამი. არ არსებობს არავით არის ჯოჯოხეთი იმ სახით, რა სახითაც ჩვენ ის ვიღაცები წარმოგვიდგენი. ანუ რომ აი ეს გოგირდის ცეცხლი და ნუ მოკლედ იქ რო იქ ვაებარი და ყვირილი და ერთი ამბავი და რო წვალობენ და ეს არის ილუზია ყველაფერი. ანუ ილუზორული აქმა. ფანტაზიორობა, გამიგეთ? ასე არ არის სინამდვილეში, ჩემო კარგებო. ასე არ არის. ეს აი ზღაპარი ხო ბავშვებიდან სულ ზღაპრებზე და სხვადასხვა ქართული ზღაპრები არის რაღაც სასწაული. სიბზის განმომცები და სხვა ზღაპრები რა წავიკითხე სხვა ქვეყნისა რაღაც ელემენტარულ ზონეზეა დაყვანილი. გესმით? ზღაპარი ხო მიქმნება რაღაც რეალური საგან. მაგრამ ეს ზღაპარი არის მასზე დადებული, გაფორმებული, გაფანტაზიორებული. გესმით? მაგრამ ყველა ხო რეალური საგანია აღებული. მაგრამ შენიღბულია ლამაზად. ვაი ლიტერატურის ენაზე რა შეიძლება ნატიფად გადმოცე ის, რაც იყო რეალობაში. გესმით რა შეასახა? არავით არის ეს გოგირდი და რაღაცა და 64 რო იქ კრავი და მგელი რო ერთად თამაშობენ და ლომი და ვირი და არ არის ახლა ხო არც იმაზეა საუბარი. აი ეს მხატვრულობა ყველაფერი ეს არის ფანტაზია. დავანებოთ მაგას და. სინამდვილეში 64 და ჯოჯოხეთი არის ჩვენში. ჩვენშია. ეხლა თუ ცალსახად თუ ვიტყვით, ცალსახად თუ ვიტყვით, ხო? მაშინ დედამიწა ხო, დედამიწა არის თავად დღეს არის ჯოჯოხეთი. დღეის შეხედულებით დედამიწა არის ჯოჯოხეთი. მაგრამ ვაი რომ 64-ს აქ არის. უბრალოდ ჩვენ უნდა როგორც ჩვენ ჩვენივე თავში უნდა გარდაქვნათ ეს ჯოჯოხეთი უნდა გარდაქვნათ 64-ს. გამიგეთ? აი ესეა დედამიწაც გადასასვლელი ერთიდან მეორეში, მაგრამ ამას სიმრავლეში კაცობრიობა უნდა მივიდეს იმ დონემდე, რომ გადავიდეს ამ ეტაპზე. და ეს ასე უცებ არ ხდება, აი სიბნელიდან, წყობიდან გამოსვლა და ნათელში. გამიგე? ბევრს თვალი მოეჭრება სისინათლისაგან. ბევრს აღარ მოუნდება, იმიტომ შეჩეულია ეს სიბნელეს. და აი ეს ჭიდილი მიდის ახლა ზუსტად დღეს. როდესაც ღმერთი კონკრეტულ ადგილას აკეთებს აჩენს ედემს, ხო? ნუ ხა სვანერი მიდგომით შეიძლება მთელი დედამიწა არის, შეიძლება კიდე ასეც არის, ხო? მაგრამ არის კონკრეტული ადგილი სადღაც ედემი, ხო? ეხლა მოდი ასე დავფიქრეთ. თუ იცის ეშმაკმა და ეს სატანამ, ხო, სადაც არის ეს ედემი, ხო? სხვაგანს არ სადარწავა, ხო? კონკრეტულად იქ დაждდება და იქ შეუშლის ხელს, სადაც ედემი გაჩნია, ხო? საქართველოშია ედემი? კი ბატონო. ჩვენ ახლა ედემში ვცხოვრობთ? კი, აჯერჯერობით ჯოჯოხეთი ამან უნდა გარდაიქმნას.
ანუ არის ენდემი თუ არ არის? თუ ეს ჯოჯოხეთი უნდა გადაიქცეს ენდემად? ენდემში ჩვენ ცხოვრობთ. დიახ. ფიზიკურად, მაგრამ სულიერად დააზოვნება ჯოჯოხეთში ჩვენ ჯოჯოხეთში ვართ. მაგრამ ყველაზე ძირითადი ეს არის. ჩვენ დავკარგეთ სიყვარული, ესე იგი დავკარგეთ ღმერთი. ყოველ ინდივიდს თავის გულში, აი აქ სიღრმეში, ღმერთმა ჩაუდო როგორც ატომი პატარა იესო ქრისტე, რომელსაც ჩვენ აბსოლუტურად ყურადღებას არ ვაქცევთ. სწორედაც რომ ისო დავკარგეთ, იმიტომ ჩვენს ყველაფერი ეს.